რომელი გაჭირებული საკითხი დაიწყო ალბათ სოციალისტების ფოლია ალბათ ეს საუბედურო იმას ნიშნავს რომ იმდენი გაჭირება სოფებში რომ ალბათ ყველა ჩვენს გამაჩერზე უკეთესად ეს ის მომავალო დაიწყოთ და დაპოპულარიზოთ ყველა ეს აბსოლუტურად რას ყველა ჩვენს გამაჩერზე ხდება რას გაწოხებს მოგახსენებთ მაჟორიტარობა ამოშალე და პირდაპირ ჩვენი დეპუტატია. ნამდვილად ხო ჩვენი დეპუტატია. გამარჯობა, გამარჯობა დეპუტატო. პირველ რიგში იქნებ კითხვა ასე დავსვათ. აი ეს პრობლემები, რაზეც აქ იყო საუბარი. ეს პრობლემები მე არ მომიტანია თქვენამდე. ანუ საქმეში ჩავხედავ კაც, ხო? ეს თქვენმა, მეზობელმა და თქვენმა თანასოფლელმა, თქვენმა თანაუბნელმა ბრძანა. რომელიმე ეს პრობლემა რომ არ იყოს პრობლემა, მე დარწმუნებული ვარ აქ ვინმე იყოდა რომ რას ლაპარაკობო. რა რას საიდან მოიტანე რომ წლის პრობლემაა, საიდან მოიტანე გზის პრობლემაა, საიდან მოიტანე უმუშევრობის პრობლემაა. ალბათ იყოდით ამას. პარვესიანულში მართლა ასეა. მე ცოტა ადრე შემოვედი თქვენთან სოფელში, თქვენთან შესახედრად რომ მოემართებოდით. და სწორედ გავიარე ბოლომდე ჩაუხვიე იმ გზებზე, გამოუხვიე რომელიღაც ზებიდან. მიუხედავად იმისა, რომ სპეციალურად უგზოობისთვის შექმნილ მანქანით მოძრაობდი, იახ, ეთანხმებით, ბატონჯება და ორი ადგილზე გამიჭირდა. გზაზე ამოსულა. იქითაც წავედით იმ სოფლებისკენ. და გავედით ბოლოში და ვნახეთ დამდგომარეობა. 40 წელია პირველი ვცხოვრობდა აი ბატონმა ჯემალი რომ ბზანა სასმელ წყალზე. მე ერთი დღე არ კონია ის შემთხვევა რომ წალი ზედიზე ორჯერ მოსრო. არი მესამე დღეზე, არი მეოთხე დღეზე. მინდა ბავშვს წალი დავალევინო წვიმაში და მიფიქრია რა ქნა კაცო ეს წალი ბავშვს როგორ დავალევინო. გავსულ ვარ, მიყიდე შემომიტანია. ვისი ბრალია ეს ყველაფერი? მე სრული პასუხისმგებლობით გეუბნები, რომ თუ გაგრძელდება ამ ქვეყანაში ისეთი ცხოვრება, რომ აი ამ პრობლემების მოგვარებისას რაღაცა რომ შეიძლება, რაღაცა რომ აშენდება, გზა რომ გაკეთდება. დღევანდელი ან მომავალი პრეზიდენტები ირბენენ აქ ამ ახალი ობიექტების გასახსნელად, მაშინ ეს პრობლემები არასოდეს არ მოგვარდება. იმიტომ რომ ეს პრობლემები მოსაგვარებელია ადგილობრივი ხელისუფლების, რომელსაც თქვენ უნდა ირჩევდეთ. თქვენს მიერ არჩეული ადამიანი, კონკრეტული პირი, ვისაც ენდობთ, ვისაც ანდობთ იმას, რომ აი ეს საკითხები მოაგვაროს. ასეთი ადამიანი უნდა გამოჩნდეს თქვენს გვერდით, თქვენს ყოველდღიურ სამსახურში ხო? ჩვენ არ მოგვითხოვია ხელისუფლებისთვის ნორვეგიის მსგავსი საავადმყოფო, გერმანიის მსგავსი სკოლა, ჰოლანდიის მსგავსი საბავშვო ბაღი, ინგლისის მსგავსი სპორტული მოედანი. ეს თვითონ ლაპარაკობენ ამ სისულელეებს. ჩვენ ვითხოვთ იმას, რაც შესაძლებელია. აი ეს ილუზია უნდა დამთავრდეს. ჩვენ რეალობა გვინდა და ერთად უნდა გავუსწოროთ თვალი ყველა პრობლემას და ყველა სათქივას. შეუძლებელი იყო, შეუძლებელი იყო 8 წლის წინ ყოფი საქართველოდან 2-3 წელიწადში, თუნდაც 5 წელიწადში, თუნდაც 8 წელიწადში. მართლა შვეიცარიის აშენება, მართლა ისეთი სასწაულის მოხდენა ეკონომიკურის, რომ არავის არანაირი პრობლემა არ ქონოდა. ეს შეუძლებელი იყო, მაგრამ შესაძლებელი იყო გაცილებით უკეთესი მდგომარეობა. ეს ვერ მოახერხა ხელისუფლებამ და კოალიცია ქართული ოცნება მზად არის ითვირთოს ეს პასუხისგებლობა და გაუძღოს ქვეყანას უკეთესი მომავლისკენ. ყველაზე დიდი მსხვერპლი ეს ხალხია, უსამართლობის მსხვერპლი. ვიცი რა ხდება სკოლებში. სკოლებში ნომერი პირველი ამოცანა, ნომერი პირველი ამოცანა მომავალი ხელისუფლების უნდა იყოს სკოლის გათავისუფლება პოლიტიკური დიქტატისგან. ჩავთავ ტელევიზორს და ვხედავთ რომ თურმე მეზობელ სოფელში, მეზობელ რაიონში, მეზობელ ქალაქში აშენდა ყველაფერი. გაიმართა, ყველა კმაყოფილია, ყველა ბედნიერია, ყველა კონცერტზე დადის, გურიაში კალანდობა გახსოვს, დადგმული. დადგმული სპექტაკლი რომ ვითომ აი რასი უხვია იქ. აი ეს არის ილუზია. ილუზია იმისა, რომ გიჩდება განცდა, რომ ალბათ მე მიჭირს მარტო მე გადავრჩი ასე, თორე აბა რო უყურებ ამ ტელევიზორს და ამ ყველაფერს, აშენებულა დანარჩენი ქვეყანა. აი ეს ილუზია უნდა დამთავრდეს. ჩვენ რეალობა გვინდა და ერთად უნდა გავუსწოროთ თვალი ყველა პრობლემას და ყველა სათქივას. მედი მაქვს რომ ჩვენ ამ განწყობით წავალთ არჩევნებზე 1 ოქტომბერს. მანამდე
ვიგამათოთ, ვიდებატოთ, გავცეთ ყველა კითხვაზე პასუხი. მაგრამ 1 ოქტომბერს აი არ გავაკეთოთ სოფელ დიღმური არჩევანი, არც საბურთალოური, არც თბილისური, სახელმწიფოებრივი არჩევანი გავაკეთოთ რა. იმიტომ რომ ჩვენი საკუთარი სახელმწიფოს მშენებლობის პროცესში ვართ.